ასე ფაქტობრივად თავიდან რა ხდება, ვინ აკეთებს, როდის ხდება, რატო ხდება და როგორ უნდა მოხდეს და ალბათ ეს მარტო ჟურნალისტიკაში არა, ყველაფერში ამოსავალია რა გვინდა ბოლო ბოლო და რატო უნდა გავაკეთოთ და როდის უნდა გავაკეთოთ, ეს კითხვა ყველაზე ხშირად ისმის კომუნიკაციის დროში, ყველა ამას გვეკითხება, როდის. მე ერთი აქედან დავიწყე. როდესაც ჩვენ დავიწყეთ გასული წლის შემოდგომაზე, ქართული პარტიის შექმნაზე სიარული, სულ ასეთი ხალხთან შეხვედრა იყო, ასეთი გრძნობა, რომ რაღაცა ხელისუფლების სიძულვილი, არ ვიყარს ესე თქვა, რისკში გადაცდილი სიძულვილი, მოუწყვლობა და ამავე დროს სრული უიმედობა, რომ რამე შეიძლება შეიცვალოს ამ ქვეყანაში. სრული აი ნიჰილიზმი, რომ მაი ქარაფერი გამოვა, გვეშველება აზრი აქ გასასაკეთებს და ეს ლაპარაკობ ოქტომბერზე, ნოემბერზე. დიდი ხანი არ გამეთ ამის შემდეგ, მაგრამ რაღაცა ცვლება დღეს საზოგადოებაში ნამდვილად არის, თბილისში, რეგიონებში. დარჩა ეს სიძულვილი, მაგრამ გაჩნდა რაღაცა საოცარი წყურვილის ცვლილებები. მე ვერ ვიცნობ, უიმედობა საბოლოოდ დაიწყია, ვერ ვიცნობ, შინ საბოლოოდ დაიწყია, მაგრამ აი ყველა გვევლინება მაინც ცენტრალურად. ოღონდ კი რამე დაიწყო, ოღონდ კი დროზე ქეთ, ოღონდ კი სწორედ ქვეყანა იღუპება, ამ ქვეყანის წნარი ხდება თუ მალე არ მოახერხებს რაღაც ცვლილებებს და რაღაცნაირად მეც აი ეს განწყობა, მეც გადამედება ხოლმე, გადაგვედება ხოლმე ჩვენს ინტერესს. ეს ადამიანები ვართ, არ ძალიან ხშირად მაგასე ისე განზრახვით მოდივართ, უნდა შევცვალოთ, მაგრამ თუ აი დაგგუნულ უიმედობას რო ეჯახები შენს რაღაცნაირად თითქოს გადმოდი შენზე და დღეს როდესაც საზოგადოებრივი მაგალითობა მოდის, ეს ძალიან მაგარია, ძალიან ძლიერ ისე ტონუსის აღწევია და ეს არის ის ძალა, რომელიც ამ ცვლილებებს გარდაუვალს ის და ცვლილებები იქნება მათ. მაგრამ რატო მინდა ცვლილებები ბოლო-ბოლო, ხო? უამრავი რამე შეგვიძლია ჩამოვთვალოთ, მაგრამ რამდენიმე შეიძლება მაინც გამოვყოთ. ეს არის ის სულ უსამართლობა, რომელმაც დაიმსახურა ჩვენს ქვეყანაში. უსამართლობა, როდესაც ქვეყანა დაიყო აი ერთ ბუჭა ადამიანებად, რომელიც მართავდა ქვეყანას, რომელსაც თავისი გონიათ ეს ქვეყანა, ჯიბეში ჩაიდეს ყველაფერი და საზოგადოებად, რომელსაც აღარაფერი აღარ შეეცია რა. დღეს როცა გვეუბნებიან, რომ ბიუჯეტი 10-ჯერ გაიზარდა შევარდნაძის პერიოდთან შედარებით, რის საფუძველზე გაიზარდა, აი ესე ამოგიტრიალეს ყველა ჯიბეები და აღარაფერი დატოვეში, რამის ხარჯზე გაიზარდა ბიუჯეტი. ფერიმა შეიძლება კი პენსია მისცეს ზოგადად ხალხს, მაგრამ უმრავლესობა ადამიანების დარჩა ყველაფრის გარეშე და საპენსიო ასაკი იწყება 65-დან, ხო, ამაკაცის 60-დან თავის. მანამდე რა ქნა ადამიანმა, რომელიც უმუშევრად არის დარჩენილი და რომელსაც არაფერს არ აძლევს, რომელსაც მე სამსახურიდან და აღარაფერს ვერ აძლევს, ხო? და აი ეს არის ის ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა, რომელთან ბრძოლა არის საჭირო. და მეორე დროზე გვეუბნებიან, რომ 10-ჯერ გაიზარდა შემოსავალი ბიუჯეტი, უბრალოდ ხოლმე კი, ბიუჯეტი გაიზარდა, როგორ არის შევარდნაძის პერიოდთან შედარებით, მაგრამ 10-ჯერ არ გაზრდილა, ეს მარტივი ტრიუკი იყო. მაშინ იყო ბიუჯეტი ცალკე, 1 მილიარდი ლარი იყო ქვეყნის ბიუჯეტი. ამას ემატებოდა სახელმწიფო ფონდი, რომელიც იყო დაახლოებით 8-9 მილიონი, ანუ დაახლოებით 2 მილიარდი, და იყო თვითმმართველობის ბიუჯეტები, რომლებიც ასევე დაახლოებით 1 მილიარდი იყო. ეს ყველაფერი მოხიკეცა, წაიღე ცენტრალური ბიუჯეტი, გახდა 3 მილიარდი, უცებაც კონტროლ 3-ჯერ გაიზარდა. მერე დღეს გახდა 6 მილიარდი და უგავდები 9-ჯერ გაიზარდა, ყვილი არის. ამას თუ დავუმატებთ იმას, ათმოლაპაში ზეგი როგორი შევდნენ თავის რაღაცა სალგებ, საბაჟო შემოსავლებს რაღაცას, რეალური ზრდა ბიუჯეტის არის, როგორ არ არის, მაგრამ ეს აი ორჯერაც კი არ არის, აი 1.5-ჯერ, 1.8-ჯერ. და ამას ვერ გავაწერე, გვეუბნებიან, რომ 10-ჯერ გაიზარდა ბიუჯეტი. კი გაიზარდა. სადმინის მერე ის ნამატი ბიუჯეტი, ხო? მიდის რაღაც შენობების შეღებვაზე, მიდის 1 მილიარდი დოლარი არის გასული პრეზიდენტის სასახლის შენებლობაზე. ის ჩნდებოდა სასახლე. კი შევარდნაძე ერთეოდა, თუკი ზურად გამსახურდია ერთეოდა, თუკი სხვებს კომპლიტატის სასახლე, რომელიც პოლიტიკებით უნდა აშენებული. რაში დაჭიდა სააკაჩო ფაინანსამენტ 1 მილიარდიანი სასახლე. მე 17 საუკუნეში რაში თუ 18-ში აშენეს თეთრი სახლი, ხო? რომელიც არის მის მეოთხედით არ არის, მის მეოთხედი კი არა, მერვედი ალბათ, და არის სააკაჩო სასახლე, დგამდა ეკითხებოდა ამერიკის პრეზიდენტები და თავის ოჯახიანად და პლუს ყოველგვარ დაკავებულებს
ուրիշներ ծողրեմ 10 կիլոմետր ինձ ավար, աշի չիտեմ ուդա, թող թողրեմ, դեր դեր կորադիկ, ախարի մեմ ուրիկ, ապտես, պրեզիդենտ,